მე ვიღებ შეფარდებული ტესტამენტს სისტემაში მეტსამ კვადრატი. სიჩქარე V უდრის V0 პლუს AT სისტემაში მეტსამი. გადაადგილება S უდრის V კვადრატს მინუს V0 კვადრატი შეფარდებული ორასთან და კილომეტრი ერთეული. წნევა P უდრის F შეფარდებული S-თან და ერთეული პასკალი. კინეტიკური ენერგია კინეტიკური უდრის mv კვადრატი შეფარდებული ორთან და ჯოული. ზემოთასროლი სხეულის მასა უდრის V0 S პლუს AT კვადრატ ნახევარი და მეტრი. ზეკრადეფორმირებული სხეულის ენერგია E კვადრატ უდრის kx კვადრატი შეფარდებული ორთან ჯოული და სიმძლავრე n უდრის A შეფარდებული T-თან და ვატი სისტემაში. სრულიად დამსახურებულად ეკუთვნით მეორე გასაგებად. აქ დავდოთ ამ მეორე გასაგებად. აი აქ დავაწყოთ, რომ არა ისე. ისე ბედნიერი ხელი დამედოსო.